faith nobody has. Well, what's the call? And now they gave it this call. Hey, please don't send us like a smart student, so block, so let's, you know, pass on this, so we kind of like do this. So let them to come to us from the computer science. Don't say that, yeah, I'm an exchange student now. Tuition, only tuition funded, not accommodation. If we force the university. You are Chinese Castle program at Beijing's Technological University of Chicago, Telefts Aulas. Ახლავართ მესამე კურსზე და ნუ შესაბამისად მეორე სემესტრს გავატარებთ იქ. რამდენიმე მიზეზის გამო მქონდა გადაწყვეტილი ეს, იმიტომ რომ საინტერესო ქვეყანა არის, შეგიძლია გამოიკვლიოთ ბევრი მიმართულებით, წარადგინოთ საკუთარი ქვეყანა, საკუთარი უნივერსიტეტი და მქონდა ახალი მეგობრები შეიძლება. Zagadat ipsu shizustadi imitam chavabare gatsdet programaze tsavsuliqavi da saertsat chinetchi imitam minda da ro ragats isetsia tskhovrebashi mkhlod ert khil sheizloba es shesatsloba mogetses ro magmochnu chinetis rogorts kveqana misi kultura da es qualoferi realurat ikhilo gotsats zagadat universitet chavabare tavidan velodebodi am shesatsloblobis miigebas rom tsavsuliqav gatsdet programit sazvargaret da dadga es მომენტიც და ვფიქრობ, რომ ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი და ერთ-ერთი გადამწყვეტი ეტაპია ამ ბაკალავრიატის პირობებში, ამ 4 წლის მანძილზე ერთ-ერთი ყველაზე კარგი და ისეთი საშუალება, რომელიც ძალიან დიდ გამოცდილებას მოგცემს. მივდივართ გერმანიაში, ციკაუს უნივერსიტეტში. ავიდა რომ ჩავაბარე იმსუში, ეგ იყო ერთ-ერთი მიზეზი, გარდა იმისა, რომ ინგლისურად სწავლობდი, რომ გაცვლითი პროგრამებით გამოირჩევა ჩვენი უნივერსიტეტი და მინდოდა რომ მეცადა და მინდოდა რომ სამე წავსული. ავი, მით უმეტეს ასეთი ფლიენ და ფინანსები და სტიპენდიის და ძალიან დიდი ფრთხილი იყო ჩემთვის. ანალოგიურად როგორც თავის შემთხვევაში, თავი ჩაბარების დროს პირველი მოტივატორი იყო საზოგადოებრივი წასვლა. Ну, გარდა ამისა, გერმანია ისეთი ქვეყანაა, რომ არ მოგვიგებს ადამიანისაც არ ენდობება გერმანიაში წასვლა. თან გერმანული სწავლაც მინდა და ერთ-ერთი მოლოდინი ზუსტად ისაა, რომ გერმანულს უკეთ ვისწავლი, გავიმარჯვებებ და ჩვენ საერთაშორისო კულტურულ გამოცდილებას ავიღოთ.